მოიტანს თბილისის წინამთავრობა ახალ კორუფციაში ამხელს ახალი კიძველს ადანაშაულებს, თუმცა დავაზე მეტად საინტერესო საბუთებია. სადაც ჩანს, რომ ჰექტორობით მიწას თბილისში მერე ჯერ ეკონომიკის სამინისტროს გადასცემს, ის კი უკონკურსოდ და უფასოდ ასხვისებს საეჭვო საინვესტიციო პირობით. არადა ამ ქონების უკან ხან კანონიერი მფლობელია, რომელსაც საქმის კურსში არ აყენებენ, ხანაც ინვესტიციები, რომელიც მხოლოდ მემორანდუმზე და კეთილ სურვილებზეა დაფუძნებული. ნებისმიერ შემთხვევაში ქალაქის თვითმმართველობა მილიონობით ლარს კარგავს, რომლის მიღება ამ ქონების აუქციონზე გატანით იქნებოდა შესაძლებელი. ეს საბჭოთა მრეწველობის უკვე ნანგრევებად ქცეული ნაშთებია. გაერთიანება ორიონის ტერიტორია ნაწილობრივ კერძო პირებზეა გადაცემული. ჯერ კიდევ სახელმწიფოს ბალანსზე მყოფ შენობებში კი ისევე წვიმს როგორც გარეთ და საბჭოთა დიდების ნაშთებიც ძველი თანამშრომლების მისახედია. ჩამოდის წყალი ჩამოდის და ფუჭდება ჩახევი ფუჭდება და მე კიდე ჩვენ მუშაობას ხელს მისვლის. ტერიტორია ბოლო დრომდე თბილისის მუნიციპალიტეტის საკუთრება იყო, თუმცა მერიამ შემდგომი განკარგვის მიზნით ეკონომიკის სამინისტროს გადასცა, სამინისტრომ კი ობიექტი ინვესტორს უსასყიდლოდ უნდა გადააბაროს იმ პირობით, რომ იქ ავტობუსების ქარხანა აშენდება. ჩინური კომპანიის მხრიდან წარმოდგენილი იქნა სურვილების მემორანდუმი, მხოლოდ და მხოლოდ რომ მას სურვილი გააჩნია, რომ თბილისში ააშენოს ავტობუსების ქარხანა, შესაბამისად ეს არ გახლავთ კონკრეტული პროექტი და ეს პროექტი კონკრეტულმა ინვესტორმა, ანუ ეგრეთ წოდებულმა ინვესტორმა ვერ წარმოადგინა განხილვების დროს და შესაბამისად საკმაოდ მოცულობითი ქონება გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს უკვე შემდგომ განსაკარგად, რომ ამ ინვესტორს გადასცეს ეს ქონება ფაქტიურად უსასყიდლოდ. საკრებულოს უმცირესობაში მიაჩნიათ, რომ მერიამ საკუთარი ქონება თავადვე უნდა განკარგოს და ქონებაც დაინტერესებულ ინვესტორს აუქციონით უნდა გადასცეს. ეს ყველაფერი დანგრეულიყო და გაშენებულიყო სააგარაკე უბანი. ძალიან კარგია სააგარაკე უბანიც, მაგრამ მე მგონი 2500 ადამიანის დასაქმებაც არ არის ცუდი საქმე. ტერიტორიაზე ავტობუსების ქარხნის აშენებას ავთანდილ საყვარელიძე ჩინურ ჰაიგერთან ერთად გეგმავს. ამ ეტაპზე AES ჯგუფში ბანკის გარანტიას ელოდებიან და 2 წლის თავზე პირველი ავტობუსის გამოშვებასაც გეგმავენ. აზერბაიჯანის საქართველოს ფარგლებში მიმართეთ სახელმწიფომ შეაფასა თავის ფორმულა გამოიყვანა და გითხრა რომ უნდა ავიღოთ 40 მილიონი ლარის ვალდებულება საინვესტიციო და შესაბამისად წარადგინოთ სახელმწიფოს ასაგებად 4 მილიონი ლარის საბანკო გარანტია. რომ ქონება გადმოვიდეს ჩვენ სახეზე. ახლა ვართ ამ პროცესში, დავამთავროთ ბანკთან მოლაპარაკება გარანტიის წარდგენის თაობაზე და ქონება სახელმწიფომ ჩვენს საკუთრებად ასახოს რეჟიმში. თუმცა 4 წლის თავზე თუ ჩვენ ამ პროექტს ვერ განახორციელებთ, ქონებაც და გარანტიაც სახელმწიფოს უბრუნდება უკვე. საყვარელიძე საკრებულოს ამჟამინდელი ოპოზიციის კრიტიკას პირადად მის მიმართ არსებულ დამოკიდებულებას უკავშირებს. სატენდერო კომისია წინა ხელისუფლებაზე საუბარი შეეცადა დისკვალიფიკაცია ჩვენად გაუსაჩირო და მოუგეთ დავების საბჭოში, ამის შემდეგ ჩაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული და ტენდერი შეწყვიტეს. ავიძრა სისხლის სამართლის საქმე, რომელზეც დავიკითხე მხოლოდ მე და დანაშაულის ჩამდენი მხარე სამწუხაროდ, როგორც ყველა სხვა ხმაურიან დანაშაულში არ დაგეთხოვა. თბილისის საკრებულოს ამჟამინდელი ოპოზიცია მიიჩნევს, რომ პრივატიზაციიდან მისაღების შემოსავლების კლება სწორედ მრავალმილიონიანი ქონების ეკონომიკის სამინისტროსთვის გადაცემას უკავშირდება. 2012 წლის განმავლობაში 32.300.000 ლარი იქნა მობილიზებული, 2013 წელს ასევე მობილიზებული იქნა 37.500.000 ლარი, ხოლო რაც შეეხება 2014 წლის გეგმიურ 35 მილიონი ლარის ნაცვლად მობილიზებული იყო 18 მილიონ ლარამდე, რაც გამოწვეული იყო იმით, რომ 2014 წლის ბოლო 6 თვის განმავლობაში, ანუ ნარმანიას მერობის პირობებში არჩევნების შემდეგ არ ჩატარებულა არც ერთი აუქციონი, 2015 წელს რაც შეეხება 26 მილიონი ლარი აქვს მხოლოდ გათვალისწინებული, ამით ნარმანიას მთავრობამ დედაქალაქს მერიამ აღიარა თავის უნიათობა. ეკონომიკის სამინისტრომ 23 იანვარს საკრებულოსგან კიკეთში 1.5 მილიონ კვადრატული მეტრის გადმოცემაც მოითხოვა, რომელიც ინვესტორზე ასევე უსასყიდლოდ შემდგომი კაპიტალ დაბანდების პირობით უნდა გასხვისდეს. ეკონომიკის სამინისტროს და სახელმწიფოს მრავალმილიონიან ქონებებს გადაცემენ ყოველგვარი დასაბუთების და ფინანსური გარანტიების გარეშე, რომ ქალაქში გარკვეული ტიპის ინვესტიციები მაინც განხორციელდება. ამის ნათელი მაგალითი არის სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნული სააგენტოს ბოლო მოთხოვნაც, როდესაც ისინი ითხოვენ
კიკეტში 1,500,000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის კიკეთის წმინდა ნინოს სასწავლებისთვის 10 მილიონი ლარის ინვესტიციის სანაცვლოდ გადაცემას, მას შორისაც ამ ქონების ალბათ მინიმალური საბაზრო ღირებულება მინიმუმ 15 მილიონი ლარია. ტერიტორიაზე შპს კიკეთის წმინდა ნინოს სასწავლებელმა ამავე დასახელების საგანმანათლებლო ცენტრი უნდა მოაწყოს. თუმცა სახელმწიფოს ბალანსზე არსებული მიწების გარდა ორგანიზაცია თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ბალანსზე არსებულ დასასვენებელ სახლებსაც ითხოვს, სადაც მეტროს თანამშრომლები ისვენებენ და მესამე ათეული წელია შენობებსაც საკუთარი სახსრებით უვლიან. მასში მეტროს თანამშრომლების რამოდენიმე 1000 ოჯახი ისვენებს ზაფხულობით, ხდება ინვესტორისთვის ფაქტიურად ამ ქონების ჩუქება, ისე რომ სანაცვლოდ ქალაქი არაფერს იღებს და ეს ოჯახები დარჩებიან, ასე ვთქვათ, ზაფხულში დასვენების გარეშე. საპრივატიზაციო პოლიტიკასთან დაკავშირებით მერიაში კომენტარის გაკეთება ამ ეტაპზე საჭიროდ არ ჩათვალეს.